ანა, საღამო მშვიდობისა, დღეს მთელი დღე აქტიური ხართ, კომენტირებთ საკითხებს სანქციების ანონს და მთელი პაკეტს, რაც ელის საქართველოს ხელისუფლებას და მთელი სისტემის წარმომადგენლობას, რომელიც პროცესებს აფერხებს დასავლეთისკენ მიმავალს. რა შთაბეჭდილებით ხართ თქვენ, თუნდაც აი როდესაც ხედავთ და კონტაქტებით პოლიციელებს, რამე ეფექტი თუ შეიძლება ჰქონდეს სანქციების ამ პაკეტს, საიმისოთ რომ ცოტა განსხვავებულად მოიქცნენ უახლოეს დღეებში, განსაკუთრებით რთული იქნება ალბათ 28, როდესაც ვეტო დაიძლევა, ასე გვიანონსებს ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება. ნინო, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. განწყობა არის საბრძოლო, არაჩვეულებრივი მხნე, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეებმა პროპაგანდის, ძალადობის, შანტაჟის, მუქარის მიუხედავად დავინახეთ ერთმანეთი ძალიან ცხადად, დავინახეთ ერთმანეთის და ერთად ყოფნის ძალა და ამის საპირისპირო ხელისუფლებას არაფერი არ აქვს. დღევანდელი აქციაც არის ამის გამოხატულება და ის საერთაშორისო მოქმედებებიც, რომელსაც ჩვენ ხედავთ, მათ შორის სანქციების სახით, არის სწორედ პასუხი დემოკრატიისთვის, თავისუფლებისთვის და ევროპული და ევროატლანტიკური მომავლისთვის მებრძოლი ქართველი ხალხის მიმართ. ეს არის მხარდაჭერის აქტი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დემოკრატი, თავისუფალი ქართველი ერისთვის და რა თქმა უნდა, ეს არის პერსონალური პასუხისმგებლობა იმ ადამიანებისთვის, მათ შორის ძალოვანებისთვის, რომლებიც გასცემენ და ან ასრულებენ უკანონო ბრძანებებს. რაც შეეხება პოლიციას, დღევანდელი აქცია არის სრულიად მშვიდობიანი, ისევე როგორც ამ დღეების განმავლობაში, თუმცა მე მასახეებზე ვკითხულობდი, როგორ გითხრათ თხოვნას, რომ ჩვენს გაგვათავისუფლეთ, იმიტომ რომ ეს ხალხი ძალიან კარგად ხვდება, რომ მათ დღეს ფარად იყენებს რუსული ხელისუფლება და სინამდვილეში ამ ხალხზე არ ზრუნავს ეს ხელისუფლება, ამ ხალხსაც ისევე მიაქანებს რუსეთისკენ, როგორც დანარჩენ საქართველოს და არც ამ ხალხს არ უნდა, მათ აბსოლუტურ უმრავლესობას არ უნდა, რომ ერთ დღესაც გაიყვიძოს და დაერქვას მილიცია, არ უნდა ამ ხალხს ეს. ძალიან კარგად ხვდებიან ისინი, რა შეასაქმე. მე კიდევ ერთხელ მინდა მოვუწოდო მათ, რომ უფრო გაბედულად და უფრო მკაფიოდ დააფიქსირონ თავისი გამიჯნა სისტემისგან, ხოლო იმ ცალკეულ ზონდერებს, რომლებიც ძალადობენ საქართველოს მოქალაქეებზე, მათ შორის რომლებიც ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე პოლიციელებს, ძალოვანებს და მოსამართლეებს ადამიანებს უშვებენ პატიმრობაში და აკისრებენ საშინელ ჯარიმებს, რომ ეკონომიკურად წელში გატეხონ ეს ადამიანები, მათ ვაფრთხილებ კიდევ ერთხელ, რომ ახალი ხელისუფლება ამ ჯალათებს არ გადმოვიბარებთ, ამის იმედი არავის არ ქონდეს. ანა, რა გეგმითხართ თქვენ დეპუტატები 27-ისა და 28-ისთვის? ეს ძალიან ძიმე დღეები იქნება, განსაკუთრებით 28. თუ გაქვთ იმედი იმისა, რომ იმ 84 ადამიანში მოიძებნება 9 კაცი, 9-10 კაცი, საიმისოთ, რომ საკუთარ შვილებს გაუფრთხილდნენ, საკუთარ ოჯახებს, აქ საქართველოს გაფრთხილებაზე კითხვას აღარ ვსვამთ, იმიტომ რომ ამისი გამოვლენის შესაძლებლობა მათ არაერთხელ გაუშვეს ხელიდან. ნინო, სიმართლე რომ გითხრათ, მე მაქვს ინფორმაცია, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან ეს ადამიანები, არაერთი ეს ადამიანი, მათ შორის იმიტომ, რომ სანქციები მათზე და მათი ოჯახის წევრებზე, ეს არის ძალიან ძიმე ამბავი და არ მოელოდნენ ამას და დღეს უკვე ფაქტის წინაშე დადგნენ. თუმცა მე როგორც პარლამენტის წევრი გეტყვით, რომ ჩემთვის ამ მომენტში აღარანაირი მნიშვნელობა არ აქვს, გამოიჩენენ კეთილგონიერებას ან თუნდაც ინსტინქტი გადარჩენის უპარნახებს, რომ არ დაძლიერ ვეტო თუ არა, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ, ამ ხალხმა თავი გაიფორმა საბოლოოდ,
როგორც რუსეთის მსახურმა ხელისუფლებამ. ამიტომ განაჩენი ქართველმა ხალხმა მათ გამოუტანა და ეს განაჩენი გადახედვას აღარ დაექვემდებარება. მათ უნდა დატოვონ ხელისუფლება და ეს მოხდება გარდაულად არჩევნების გზით. ხალხმა, რომელ ხელისუფლებაში მყოფმა ხალხმა, რომელ საკუთარ ქვეყანას წარმოუდგენელი პროვოკაცია მოუსხო რუსული კანონის ხელმეორე ჩემოტანით, ოფშორების კანონით, ზალადობით, დაშინებით, ამ წარმოუდგენელი ტერორით ახალგაზრდა თაობის წინააღმდეგ, ხომ? მათ დაკარგეს ყველანაირი ლეგიტიმაცია. ამიტომ გაიტანენ ახლა ამ კანონს. ტაქტიკურად ჩააგდებენ ვეტოს, რომ თავი გადაირჩინონ. განაჩენი გამოტანილია. ეს ხელისუფლება ემსახურება რუსეთს და მათ მოუწევთ დატოვონ თანამდებობები არჩევნების გზით ქართველი ხალხი მათ გაუშვებს ხელისუფლებიდან. და შემდეგ ძალიან მკაფიოდ მინდა დავაფიქსირო ამ საკითხზე ჩემი პოზიცია. მათ მოუწევთ წარსდგენ არა მხოლოდ ისტორიის მართლმსაჯულების წინაშე, არამედ ევროპული სტანდარტის ქართული მართლმსაჯულების წინაშე. იმიტომ რომ სამშობლოს ღალატი ეს არის ისეთი ძიმე დანაშაული, რომლის დატოვება შეფასების გარეშე, სამართლებრივი შეფასების გარეშე არის დაუშვებელი. იმიტომ რომ სხვა დროს ვეღარავინ ვეღარ გაბედოს, წავიდეს ხალხისნების წინააღმდეგ, კონსტიტუციის წინააღმდეგ და საქართველოს მოქალაქეებს დაუპიროს წართვას მომავალი. აი დღეს ხო ძალიან ღელავენ თავიანთ შვილებზე და მათ კომფორტზე და ოჯახებზე, მაგრამ ეს ხო ის ხალხია, რომელმაც ყველა ახალგაზრდა თუ ფანტაზმული ამ ქვეყანაში გაწირა იმისთვის, რომ რუსულ ჭაობში დავებრუნებინეთ. მაშინ ხომ არა უკანკალდათ ხელი სამჯერო დააჭირეს ამ რუსულ კანონს? ხომ არ იფიქრეს ათასობით ახალგაზრდაზე, რომელთა ერთადერთი პერსპექტივა ამ კორუმპირებულ ნეპოტიზმზე დაფუძნებულ სისტემაში ერთადერთი იმედის სხივი ის არის, რომ გავიდნენ ევროპაში, იქ მიიღონ განათლება, იქ მიიღონ დასაქმების შესაძლებლობა და აი ესე მოძლიერებულები ისევ საკუთარ ქვეყანაში დაბრუნდნენ. და ამ შანსის გადაკეტვა უნდათ მათ და ამისთვის წირავენ ათასობით ადამიანს და ამის შესაძლებლობა ამას არ დავანებებთ. ეს არის პოლიტიკური ბრძოლა, რომელსაც მხარს უმაგრებს საქართველოს 10,000-ობით მოქალაქე. ამიტომ გამარჯვება ამ ბრძოლაში არის გარდაუვალი. მადლობა ლევოს ერთ-ერთ ლიდერს ანა ნაცრიშვილს, რომელიც გვერთობოდა აქციიდან. როგორც ხვდები, აქცია ფინალისკენ არის, თუმცა ჩვენ მაინც კადრით მივადევნებთ თვალს.